usted. Ხალხუნდა მომახმარო, არტილერია უნდა იმუშაოს, ნურსი უნდა გამატანოს, გამატანოს უნდა, გამაყოფოს უნდა ხალხი, ვინაც კორექტირებას მისცემს და დაამუშავებს იმას. В течение этой операции на какой-то на каком-то этапе, в какой-то момент будет включен в эту операцию момент совершения какого-то преступления. Ყურადღება, ყურადღება. Ძვირფასო სოხუმელებო. Თქვენ მოგმართავთ საქართველოს სახელმწიფოს მეთაური ედუარდ შევარდნაძე. Საქართველოს მეგობრებო. Ხუმელებო. Საქართველოს ახალგაზრდა მოქალაქეებო. Ძიმედროებულებას. Საქართველოს განსაკუთრებით კი ქალაქს სოხუმს. Როგორც იქვია, ჭანჭველებით შემოესმინენ ამ საყვარელ ქალაქს. უცხოელი მომხდურები და აფხაზიო სეპარატისტები, ბაევიკები. Მაგრამ მე მინდა გითხრათ, სოხუმს იცავს საქართველო. საქართველოს ჯარი. სოხუმს იცავენ თვით სოხუმელები. მე აღფრთოვანებული ვარ თქვენი გმირობით, თქვენი ვაჟკაცობით, თქვენი თავდადებით. დედამთავრებული ვარ, რომ სოხუმი არ დაიცლება, სოხუმი არ დაეცემა. და მე თუ სოხუმის დაცემით იწყება და დაიწყება საქართველოს დაშლა და საქართველოს დაცემა. ამას არ დაუშვებს ქართველი ხალხი, არ დაუშვებს ამას ჩვენი სახელმწიფო. ბევრს უნდა სეპარატისტებს, ავანტურისტებს, რომელთაც ისტორია გაასამართლებს, რომ ქართველმა დაცმას ქართულ ქალაქში არ იწყება. Мы ушли на рам. Каждый из трагедия гайме ура. Сохуш. Мы ему истребим. Мы ушли на рам. Мы ушли на рам. Мы ушли на рам. Мы ушли на рам.
როგორ მომხანის ნაშობდიო. მე ვიცი რომ თქვენ გიჩი, ძალიან გიჩი. მეორმა გასაგები მიგვიდა და დატოვა. მენი დედამ აღარ თქვენ არ გაჩი. დაჩი იმისათვის რომ იბრძოლოთ. სოხუმისა და საქართველოსათვის. როგორც გითხარი თქვენთან ერთად აქ არის ქართული ჯარი. მე ყველას მოგმართავ, თქვენ მოქალაქენ. მოგმართავთ ჯარისკაცები, ოფიცრებო და გენერლებო. მე ვიცი რომ ძნელი ეხლა თქვენ ოპოზიციებს. მაგრამ ჩვენ არ გვაქვს უფლება შევდრდეთ. ჩვენ ყველა უნდა დავიკავოთ. ჩვენი პოზიცია, დავამაგროთ ქალაქი. ქალაქი სოხუმი გადავარჩინოთ და გადავარჩინოთ ამით საქართველო, მისი ერთიანობა და მისი მთლიანობა. აქ ძალები საკმარისი. მე მინდა ისიც გითხრათ, რომ აფხაზეთის ხელმძღვანელობა, მინისტრ საბჭო, ბატონი ჟიული შარტავა, მისი კოლეგები, მინისტრები, ქალაქის ხელმძღვანელობა, ქალაქის აქტივი და მთელი რაიონები, რომლებიც სოხუმს გარს არტყია, ყველანი საბრძოლო მზადყოფნაში არიან. ამას კარგად ხედავს ჩვენი მოწინააღმდეგე. ამიტომაც ასეთი სიძულვილით და ასეთი გამძაფრებით ებრძვის ამ ქალაქს და ანგრევს ჩვენს საბრძოლო სოხუმს. მაგრამ მათ ზრაპებს არ უწერია აღსულება. სულ ამ ცოტა ხანში, რამდენიმე საათის შემდეგ, ქალაქში შემოვლენ ახალი ძალები. კოდორს მოადგა მრავალრიცხოვანი ქართული ჯარი. დასავლეთ საქართველოდან, თბილისიდან, კახეთიდან, ქართლიდან, იმერეთიდან, სამეგრელოდან განსაკუთრებით, სამეგრელოდან, ყოველი კუთხიდან, მესხეთიდან, ყოველი კუთხიდან, გურიიდან, რაჭიდან, ლეჩხუმიდან, სვანეთიდან, განსაკუთრებით, მე ასე მინდა ვთქვა, შემოდიან ჩვენი შვილები, ჩვენი შვილიშვილები, იარაღასკუნი, ტანკებით, ბრონირებული მანქანებით, იარაღით, ისინი ბრძოლით მოიკვლევენ გზას სოხუმისადმი. მე ესეც არი ველაპარაკე მათ და დამარწმუნეს, რომ ისინი დროზე შემოვლენ სოხუმისათვის და ჩვენთან ერთად, ჩვენ საყვარელ და ძვირფას ქალაქს გადაარჩენენ. მე მინდა ვთხოვოთ ჩვენ ყველას ვთხოვოთ, შეინარჩუნოთ სიმშვიდე, შეინარჩუნოთ თქვენთვის ჩვეული გამბედაობა და ვაჟკაცობა და არ მიატოვოთ პოსტები, არ მიატოვოთ სახლები და ბინები და თუ ამა თუ იმ ქუჩაზე, ამა თუ იმ უბანში გამოჩნდება ჩვენი ერი, მას უნდა დავხვდეთ ისე როგორც ფერს ეკადრება. მე დარწმუნებულია, რომ ჩვენ ღირსეულად მოიგებთ ამ ბრძოლას სოხუმისათვის, ჩვენი აფხაზეთისათვის და ჩვენი საქართველოსთვის. ისურვებ ბედნიერებას, ჯანმრთელობას და გამარჯვებას ძვირფასო სოხუმელები. მადლობა. შენი სახელი ძმა? ა? ამირონ. კონკრეტული დავალება რა გაქვს? დავალება დაწერილის გამოყვანა. და რა პრობლემაა ახლა? რატო შეგჭერდით ყველა? პრობლემა დამხრიდან შრიანა სნაიპერის. აი სახლი მოიწვის იქითან. სახლი მოიწვის. სადარია? ჩვენი დაჭრილები სადარიანო? ჩვენ დაჭრილებთან ცოტა შორს. დათო. მან ზიან და ის ვერ გახონ. მას მოშიშებულია ხო? რა მიდეცი? აი შეხედე რას გავაკეთე. ორი კაცი დაჯდება აქ. დაუშვი ზემოთ თაზე. ესროლე, ესროლე. ზემოთ თაზე დაუშვი. მან დაუშვი. ზემოთ თაზე. ზემოთ თაზე. ვაი! ვახშ. ზემოთ თაზე სნაიპერი მუშაობს ამის შემდეგ. აი დავიჭე. არა უშვებს. აუ ჯერ ბაგისეთა მოდი. მომეხმარე, ჩავყმა ფახანამდე. აბა ხოხი, ხოხი, ხოხი ძლასთან. ვაი! ამინა, ნუ გეშინია რაფერი არის. ამინა, ფეხია, ნუ გეშინია, ყველაფერი იგზე. მუშაშია. აა, მუშაშია, ნიჩიო.
Uçuyor Amir abi, kadaferi rikse gidiyor. Bir ya. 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 Buraya şehit var ya gibi. Hakkı esit be. Ha, makinanın söyleme lanet. Kuzlevit güzel suku mekina. Saat. Ha? Sen o şey yoktan mısın? Hatırlıyor. Çiğne kaz diyor, ayı kara, sonra da şey yoktan. Yıkam diyor, şeyler yok. Güzel, iyi, iyi de. Oğul, harbi tek ayı ikiden gamı oluyor. Çöne bir yer, bar çöne bir karıyız. Mağlarım var ya. Kazı yaram, tadı ise ne yaram? Haa, otki yer katılıyor, Sami ise ya. Sami ise ya. Da, daçırı yaralım, kolu ulu tıraklı mı? İrak, mit tevs. Hoda. İrak, daçırı daçırı lebi. Vika, daçırı tuvar, harbi tevs. Cemal daçırı lebi. Cemal Şvili daçırı lebi de, yurtu biçiz daçırı lebi. Meore daçırı ski de yurtu biçiz. Ot hiyari daçırı lebi, ayı kar, ha. Oru ise, ha. Çabam, sibirine şey ama yukan otur, ha. Da hiç lebi alma lan bize. Sibirine şey ama yukan da bize. Sukala, sukala bu da kaksın. Ergin ya, bayit. Bayit iden ergin, yaş için. Bayit iden, bayit iden tu araya, ha. Ha, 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 İki sürüs, no. Ay, man da da güçlü rakatsı da. Man da nela, man Erti, ori. Darıca. Ara. Ya. Otomatik gamet. Tuz kadar uçtum bu gün. Şuna kami söylemiyor. Dile bu upat. Nela, nela. Haydi ne güzel. Thank you.
ერთი იმყავს დაჭრილი, ორი იმყავს ფეხში დაჭრილი, ერთი ძიმეთა. აგე წინ თო აგერა. აგერ ფანას გაზები. დიდი ბეტონის კედელია მოფარებული. ვერც მე ვერ გავდივარ, ჭიშკარი ჩაკეტილია რომ გავუღო. ძისა ჭიშკართან არის, რა? ჩვენი კაცი ისინი სადა? ომე 45-იანი ჯოკი რა. ერთი ძალი მაქვს. რა გინ ავტომატზე არ გიყენია? ავტომატზე მიყენია, ბა? ხო და მომე პული მაძე დავაყენო რა. ეხლა რა მეც. ბიჭო, ბიჭები როდის მოვლენდო? აქარია მქვენით ხო? მე დასაკეთე. ხამეს ელოდებიან რა დაჭრეს ეხლა აი ორი. ვერ გადმოდიან რა. მოდით ბიჭებო, მოდით. რუსულად რატო გურია? რუსები არიან და იმ. ე კასიალ! კასიალ! გამოდი დეიდა, გამოდი და ჯობია წავიდეთ. გამოდი. დანული, გამოდი. მართლა გეუნები რა. არა, მე უფრო ხარ ის არის. უბრალოდ